კომპანია საფერავმა კვლავ ახალი გამოწვევა მიიღო. პირველად საქართველოში ხორციელდება პროექტი, რომელიც თავისი მასშტაბებითა და მნიშვნელობით უპრეცედენტოა ჩვენი ქვეყნისთვის. ტელეკომპანია საფერავი ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანასთან ერთობლივად კომპანია აერთეს ნაკვეთებში დიდ სამუშაოს იწყებს. როგორც პროდუქტის ბიოლოგიური მეთოდით მოყვანის ექსპერტების საფერავი და ელკანა წარმოებას დაეხმარებიან ბიოლოგიურად სუფთა ვაშლისა და ყურძნის მოყვანაში, ასევე ბიოღონის წარმოებაში. პროექტი მიზნად ისახავს ჯანმრთელობისთვის უვნებელი პროდუქტის მოყვანას, რომელზეც მაღალი მოთხოვნა და ფასი როგორც შიდა, ასევე გარე ბაზრებზე იქნება. პირველ რიგში ფერმერის მოგებაზე ვფიქრობთ. შესაბამისად, ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოების მოტივაციას დანარჩენ ფერმერებსაც ვაძლევთ. ტელეკომპანია საფერავს პროექტის მიზნებზე დეტალურად კომპანია აერსეს გენერალური დირექტორი პაატა ლეკიაშვილი ესაუბრა. მოგესალმებით, მე ვარ პაატა ლეკიაშვილი, აერსეს გენერალური დირექტორი. ჩვენ მეგობრების ჯგუფმა გადავწყვიტეთ გარკვეული სახით ჩვენ წილი და ჩვენი შეანდაი გავკეთებინა საქართველოს მომავალისთვის და ვენახი ახალი მიდგომები, რისთვისაც შეძენილი იქნა ტერიტორია ალავერდის მიმდებარედ, სადაც პირველივე დღიდან აქცენტი ავიღეთ ბიომეურნეობის შექმნისკენ, გავაშენეთ ვენახი საფერავი ჯიშის ყურძენი 6 ჰექტარზე და რკაწდელის ჯიშის ყურძენი 4 ჰექტარზე. პირველივე დღიდან ჩვენს საქმიანობაში ჩართულები არიან შესაბამისი ორგანიზაციები და სპეციალისტები სათავო გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე და მთელი ეს პროცესი მიდის მათი ზედამხედველობისა და მეთვალყურეობის ქვეშ. ვთვლით, რომ სრულიად შესაძლებელია ჩვენს რეალობაში ისეთი პროდუქტის შექმნა, რომელიც ერთის მხრივ სრულიად მისაღები იქნება როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის, ასევე ევროპის სხვადასხვა წამყვანი ქვეყნებისთვის, და ასევე ვთვლით, რომ გვაქვს იმის პოტენციალი და საშუალება, რომ გარკვეული სეგმენტი დავიკავოთ და ავითვისოთ, და ეს არ იყოს ისეთი იაფასიანი ბაზარი, რომელიც განაპირობებს დღევანდელი თქვათ იგივე ყურძნის ფასს, იგივე გლეხის შრომის დაფასების მიზნით, და გვინდა რომ დავამტკიცოთ, რომ ეს არის სრულიად შესაძლებელი. ამჟამად გადაწყვეტილი გვაქვს ავაშენოთ ღვინის მარანი, რისთვისაც ჩვენ შეუკვეთეთ დაუმზადეთ და უკვე ჩამოტანილია და ადგილზე არის შესაბამისი რაოდენობის ქვევრები და აქცენტი გვაქვს აღებული ქვევრის ღვინის წარმოებისკენ. სამომავლო გეგმებად დარჩენილ ფარზე, რომელიც ამ ცოტას არ არის გაშენებული, გვინდა ვაშლის ბაღის გაკეთება და ასევე აქცენტი აღებული გვექნება პირველივე დღიდან, რომ ეს ბაღებიც ასევე იყოს ბიოდინამიური. ხაზგასმით აღნიშნა, რომ ეს პირველივე დღიდან აბსოლუტურად მიმართული იქნება ბიომეურნეობის ჩამოყალიბებისკენ და წარმართვისკენ. გამომდინარე იქიდან, რომ თვლით, რომ ეს არის სრულიად შესაძლებელი, თვლით, რომ ამაში ღირს ძალის, ენერგიის და შრომის ჩადება, და ეს საბოლოო ჯამში იქნება მომგებიანიც და წარმატებულიც. რა თქმა უნდა, სრულიად ღია ვართ იმისთვის, რომ ვითანამშრომლოთ ნებისმიერ დაინტერესებულ პირთან, იქნება ეს ორგანიზაცია, იქნება ეს კერძო პირი, თუ იქნება სხვა ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელი და სპეციალისტი, გავითვალისწინოთ მათი რჩევები და რიგებები და ერთობლივი ძალისხმევით შექმნათ ისეთი საბოლოო პროდუქტი, რომელიც გამოადგება მომავალთაობებსაც, ქვეყანასაც და იქნება წარმატებული. პროექტში მონაწილეობის როლზე კომპანია ელკანას კონსულტანტმა გიორგი ბარისაშვილმაც ისაუბრა. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ ღვინის უპირატესობა როგორც დაყენების ქართული ტრადიციული მეთოდი, ასევე ბიოლოგიური წესის მიმდევრობაა. ეს კი თავის რიგში პროდუქტს უნიკალურობას ანიჭებს.
ჩვენი ორგანიზაცია ასოციაცია ელკანა, აი ამ მეურნეობას ეხმარება კონსულტაციებით. Და აქ ხედავთ ჩვენ ვენახებს, რომელიც დაახლოებით 10 ჰექტარია, ახალი გაშენებულია და ეს კონტროლდება ასევე კავკასიის მხრიდანაც და ასევე ჩვენ უწევთ მათ კონსულტაციებს, რომ ბიო მეთოდებით მოიყვანონ თავიანთი მოსავალი. აი სწორედ ეხლა ველოდებით ეს ის პერიოდი, როდესაც აი უნდა მოვიდეს პირველი მოსავალი. წელს მართალია მცირე იქნება, მაგრამ აი შემდგომი წლები უფრო გაიზრდება მოსავალი და ვაპირებთ ერთობლივად, რომ დაბინავდეს ეს მოსავალი ქვევრებში. და სწორედ აი დღეს გადაიდგა ის პირველი ნაბიჯი, როდესაც ხდება მარნის პარამეტრების დადგენა, ადგილი შევარჩიეთ და უკვე მოსულებიანი არიან აქ ხალხი, რომლებიც იწყებენ მარანზე მუშაობას. ამისათვის ჩვენ ვზათავართ უკვე ქვევრები, რაც თავარია მოტანილი გვაქვს. ეს ქვევრები არის სწორედ აი ამ ვენახის შესაბამისი რაოდენობისა და ოდენობის და გადაწყვეტილი არის, რომ დაბინავდეს ეს მოსავალი ქვევრებში, რადგან ქვევრი არის ის ჭურჭელი, რომლის უპირატესობასაც უკვე მიხვდა ევროპაც, მაგალითად საფრანგეთი იქნება, ეს იტალია, გერმანია, სხვადასხვა ევროპის სხვადასხვა ქვეყნები თუ ამერიკა და მათ ეს ხალხი ტყვილა არ გააკეთებს, ამ ნაბიჯს არ გადადგავს თუ კარგად არ შეისწავლეს ესა თუ ის საკითხი. ამიტომაც სწორედ ჩვენს ეს მიმართულება გვაქვს და თავისთავად ცხადია ჩვენი შანსი, რომ ჩვენ ჩვენი ღვინო გავყიდოთ ღირსეულ ფასში, ღირსეულ ფასად და არა ინდუსტრიული მეღვინეობის მიმართულების ფასად. სწორედ საჭიროა ქვევრი, საჭიროა ადგილობრივი ვაზის ჯიშები, ღვინის დაყენების ადგილობრივი ტრადიციული წესი. აი სწორედ ეს მიწა, ნიადაგი, ნიადაგურ კლიმატური პირობები და ეს ფონი რო არის აქ, ეს კავკასიონის, აი ყველაფერი ერთად აი ქმნის განსაკუთრებულობას ღვინისას. და სწორედ აი ამის იმედი გვაქვს ჩვენ, რომ ესეთი ღვინო უნდა დაყენდეს ამ ადგილებში. შესაბამისად შერჩეულია ვაზის ჯიშებიც და სამომავლოდაც იგეგმება, რომ დაემატოს აქ კიდევ მაგალითად ქის, ფიქრობთ, არის საფერავი, გაწითელი, მწვანე, კახური მწვანე და ეს ქისის დაემატება და შემდგომში გადაშენების პირას ყოფი კახური ვაზის ჯიშები გვაქვს დაგეგმილი, რომ მცირე რაოდენობით საკოლექციო ვენახების სახით დაემატოს. საკმაოდ რთულია მეორეს მხრივ მინდა გითხრათ ესეთი დიდი მეურნეობის გაძღოლა, მაგრამ აქ შეკრებილია არა ერთი ადამიანის და დაუშვათ თვითონ თავისი დამხმარეები, არამედ ერთგვარი გუნდია, თითქოს აი დიდი სამეგობროა, რომლებსაც უდგათ ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები გვერდით და ერთობლივად აი ვცდილობთ, რომ ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე და ჩვენ მივიღოთ მაღალხარისხიანი ღვინო, ძალიან ესე იგი კარგი ღირსების მქონე და ნამდვილი ჭეშმარიტი ქართული ღვინო, რასაც მოიხმარს ადგილობრივი ბაზარიც და ასევე გავიტანთ ევროპაშიც და გავა ევროპაშიც და იქაც დაიკვიდრებს ევროპულ ბაზარს. პროექტის იდეასა და მიზანზე ტელეკომპანია საფერავის ხელმძღვანელმა დიმიტრი კოსტაროვმა ისაუბრა. მან ასევე აღნიშნა, რომ აგროკომპანიების მხრიდან ნებისმიერ ინიციატივას მიესალმება და დაასახელა კომპანიები, რომლებიც უკვე შეეჭიდნენ ამ დიდ საქმეს. რაზე უნდა გაუსვა ხაზი? ფაქტობრივად უკვე 10 ჰექტარზე ბიოვენახი და კიდე დამატებითი 13 ჰექტარზე აშენდება ბიოვაშლის ბაღი. ეს არის უპრეცედენტო საქმე. ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს, რომელიც ჩვენ ვაჩვენთ, რა შეიძლება იყოს სხვადასხვა კულტურებში, სხვადასხვა რეგიონში, რომ შეგვიძლია მივიღოთ ბიო პროდუქტი, მაგრამ ვაკეთებდით პატარა ნაკვეთებზე. და აქ ეს იქნება როგორც მთელი ქვეყნის მაგალითი, როგორც შეიძლება დიდ ფართობზე, აი მაგალითად ბაღი, ხო, დიდ ფართობზე 13 ჰექტარიან ფართობზე შეგვიძლია
მოვიყვანოთ ბიო ვაშლი. ანუ ფაქტობრივად ეს არის მაგალითი იქნება ყველა ფერმერისთვის. რა შესაძლებლობები ჩვენ გვაქვს ხელში. ანუ ეს ტექნოლოგიები იქნება დანერგილი აქ აი ამ ბაღებში. იმიტომ რომ აქ იქნება ჩართული კომპანია ელკანა, აგროცენტრი, ბიოაგრო და ყველა სხვა კომპანიები, ვისაც ექნება სურვილი, ყველას აი ღია კარი არის, რომ შევიდეს თავისი რჩევებით, ყველაფერი იქნება აწონ დაწონილი და მაქსიმალურად ოპტიმალური ტექნოლოგია იქნება აქ გამოყენებული. და ეს იქნება როგორც კურსი ყველასთვის. ეს იქნება მრავალწლიანი პროექტი. ბოლოსში ჩვენ ვაჩვენებთ, როგორი იყიდება ეს ბიოვაშლი, სად შეიძლება იყოს გაყიდული და რა შემოსავალი ექნება ნეპატრონეს. პროექტი, რომელშიც აგროსფეროს უმსხვილესი მოთამაშეები ჩაერთნენ, საუკეთესო მაგალითად გამოდგება ქართველი ფერმერისთვის. მართალია, ტელეკომპანია საფერავმა არაერთხელ განახორციელა მსგავსი ტიპის ბიოლოგიურ წარმოებაზე აქცენტირებული პროექტი, თუმცა ასეთი მასშტაბის წამოწყება არამარტო ჩვენ, ქვეყანას არ ახსოვს. პროექტი ხელს შეუწყობს საქართველოს იმიჯის შექმნას, როგორც უსაფრთხო, მაღალხარისხიანი პროდუქციის მწარმოებელი ქვეყნისა.